ზაზა სარალიძეს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია უსმენს. შეხვედრა უკვე 2 საათია მიმდინარეობს. კომისიის გადაწყვეტილებით სხდომა მედიისთვის ღიაა. მსჯელობის პროცესში ზაზა სარალიძემ დაასახელა იმ არასრულწლოვნების სახელები, რომლებიც ხორავას ქუჩაზე მომხდარ ინციდენტში მონაწილეობდნენ მისი აზრით და ასევე მისი აზრით დავით სარალიძის მკვლელობაში არიან ბრალდებული. შორენა ხვიჩია ჩაგურთვება ახლა დეტალებით ღია ეთერში. შორენა გისმენთ. ისე ზაზა სარალიძის გარდა ერთ-ერთმა დეპუტატმაც დაასახელა ერთ-ერთი მოზარდის სახელი და გვარი, რის შემდეგაც სხდომის თავმჯდომარისგან მიიღო შენიშვნა, რომ ესაუბრათ მხოლოდ ინიციალებით, თუმცა მიუხედავად ამისა, ერთ-ერთ მოზარდთან დაკავშირებით, ერთ-ერთ არასრულწლოვანთან დაკავშირებით, ინიციალების გარდა სხვა ნიშნითაც ხდება მასზე მითითება, ერთ-ერთ შემთხვევაში კი სრულად ყველა დეპუტატებიც და თავად ზაზა სარალიძეც აცხადებენ მის სახელს და გვარს, მიუხედავად იმისა, რომ სხდომა არის ღია. ეს ადამიანი ამ დროისთვის არის სრულწლოვანი, თუმცა დანაშაულის ჩადენის დროს, როდესაც ინციდენტი მოხდა ხორავას ქუჩაზე, ის არასრულწლოვანი იყო და მასზე მოქმედებს არასრულწლოვანთა მართვსაჯულების კოდექსი. რაც შეეხება უშუალოდ დაკითხვის პროცედურას, ზაზა სარალიძე იკითხება ამ წუთებშიც, მისი ადვოკატიც ესწრება ამ სხდომას, მასაც დაუსვამენ კითხვებს, სახალხო დამცველი იმყოფებოდა ასევე ამ სხდომაზე. ზაზა სარალიძეს დაკითხვის პროცესი შეგვიძლია ორ ნაწილად გავყოთ, ერთი ნაწილი, როდესაც სარალიძე იხსენებდა იმ მონაყოლს, რასაც მას უყვებოდნენ მისი შვილის მეგობრები და ასევე ის ადამიანები, ის მოზარდები, რომლებიც იყვნენ საავადმყოფოში, როდესაც დავით სარალიძე იმყოფებოდა საავადმყოფოში მის გარდაცვალებამდე და იმ ნაწილად, როდესაც ის საუბრობს უკვე გამოძიების პროცესზე და იმ ხარვეზებზე, რომელიც მან დაინახა ამ პროცესში. სარალიძე ყვება, რომ როდესაც ის ესაუბრა მოზარდებს, მათ უთხრეს სულ სხვა რამ, მოგვიანებით კი მათ მშობლებთან საუბრისას მშობლები ამ მოზარდებს არ აძლევდნენ საშუალებას იგივე გაემეორებინათ. მან ისაუბრა იმაზეც, რომ რამდენიმე მოწმემ საბოლოოდ ჩვენება შეცვალა. ფაქტია, რომ დაიძაბა სიტუაცია გუჯოს და ჩემშვილ შორის, ჩემთვის ამოუხსნელი რჩება დღემდე ისევ და ისევ. რატომ მაინდამაინც ჩემშვილს დაესია სულ ყველა და ურტყავდა დანები იყო თუ რაც იყო. ამ ინციდენტზე ჩემი შვილის მეგობარი იყო მხოლოდ 2 ადამიანი. ყვებოდნენ თავიდან ბოლომდე სიმართლეს, მაგრამ ბოლო ნაწილში უკვე მკვლელობის ნაწილში საერთოდ არეულები იყვნენ და არაფერს არ ლაპარაკობდნენ. როდესაც სამართლებაში იწვა ჩემი შვილი, იქ იყო მთელი თითქმის 51 სკოლა და არა მარტო 51 სკოლა, ძალიან ბევრი ადამიანი, ძირითადად სახელდებოდა მოხდილი შვილი და გუჯო თავისთავად. ხომ არ არიან ფიგურანტები, რადგანაც ეს ახალი სახელი და გვარი დასახელდა, ისეთები, ვინც თქვენი აზრით შეიძლება ფლობდნენ ინფორმაციას საკითხთან დაკავშირებით და არ არიან დაკითხული. ვეძებ სამგოგოს, სამწუხაროდ არ ვიცი არც სახელი და გვარი და არც რომელ ეპიზოდზე საუბრობთ ამ საკითხს? თვითონ ხორავას ინციდენტთან დაკავშირებით იქ შესწრებოდნენ ჭხუბს, რომელიც უნდა შესწრებოდნენ ჭხუბს, ანუ ამ ბავშვებზე იძახიან ასეთ რამეს, რომ ეს სამი გოგო დარბოდა და ანუ წიოდა და კიოდა. კიდევ ერთი ჭრილობა, ვთქვათ, არის ამ საქმეში. მღვდლიშვილზეა საუბარი. ძალიან მცირე დაზიანება ჰქონდა მიღებული ზურგის არეში, რომელიც ექსპერტიზაც ჩატარდა, მე არ მახსოვს ზუსტად მე-12 თუ მე-14 დღეს. უკვე ფაქტიურად შეხორცების პირას იყო ეშელობა და ვეღარ დადგინდებოდა რა იარაღით იყო მიყენებული, თუმცა ტანსაცმელზე მაინც დატოვა იმ საგანმა კვალი, რომელიც დადასტურდა, რომ დანა იყო. რაც შეეხება გამოძიების პროცესს, ზაზა სარალიძე ყვება, რომ ის თავიდან ენდობოდა გამოძიებას, ფიქრობდა, რომ ტრაგედიიდან გამომდინარე არავინ შეეცდებოდა ფაქტების მიჩქმალვას, თუმცა მოგვიანებით დაინახა, რომ მხოლოდ ერთ ადამიანზე კეთდებოდა სწორება და ცდილობდნენ მისთვის დაებრალებინათ დანაშაული. ამის შემდეგ ის აკეთებდა მუდმივად ამ განცხადებებს, რომ სხვა ადამიანები იყვნენ ჩარეულები დავით სარალიძის მკვლელობაში, ასახელებდა კონკრეტულ გვარებს, თუმცა ამბობს, რომ გამომძიებლები და პროკურორები მის ამ განცხადებებს ყურადღებას არ აქცევდნენ. ზაზა სარალიძემ ასევე ისაუბრა იმაზე, რომ საქმის მასალების მიჩქმალვაში ის ბრალსდებს მირზა სუბელიანს, თქვა, რომ სუბელიანი მასთანაც იმყოფებოდა სახლში იმისთვის, რომ მიესამძიმრებინა. მან კიდევ ერთი გვარი დაასახელა, ზვიად კუპრავა, რომელიც ახსენა იმ კონტექსტში, რომ ზაზა სარალიძესთან მივიდა ზვიად კუპრავა და შესთავაზა, რომ თავისებურად გამოიძიებდა ამ საქმეს. შესაძლებელია ეს მასალები გუგუშვილის მიმართვა იყო ჩვენს მიმართ ასეთი, რომ თქვენ იმდენ ბევრს თუ ილაპარაკებთ, ამათაც გამოუშვებთ გარეთ.
პირდაპირ პასუხი ხო ჩემი. Გამოვუშვით, პრობლემა არ არის. თუ დანარჩენი უკვლელები გარეთ უნდა იყვნენ, აზრი რა ხო ამ ერთი ადამიანის დაკავებას და ორი ადამიანის დაკავებას. იმედა გუგუშვის, როდესაც უთხარი, რომ თუ სიმართლეს არ დავადგენთ, შესაძლებელია მალალეთკების ომი დაიწყოს ხო. ეგ ჩემი პრობლემა არ არის, დაიწყოს არ არის პრობლემა. ერთ-ერთ შეხვედრაზე მარტო ვიყავი შეხვედრაზე იმ დღეს საგამოძიებოდან გამომიყვანეს პროკურორებმა სიმართლე გითხრა და ფაქტიურად ჩხუბი წამოვედი იქედან. გუგუშვილი წამოვიდა პირდაპირ შეტევაზე, ასე რომ ვთქვათ, შენ ძალიან საეჭვოდ საუბრობ და ვიღაცისთან ფაქტიურად დამაბრალა ესეთი რაღაცა, რომ ვიღაცის ნალაპარაკებს, ანუ ვიღაცის მხარეს ვიჭერდი. მირზა სუბელიანი ჩემთან იყო სახლში მოსული. ეს მოხდა მისი შვილის დაკითხვის შემდეგ, მომიბოდიშა იქაც სასამართლო პროცესზე, მომისამძიმრა, მიბოდიშებდა, რომ ალბათ რაღაც შეცდომა დაუშვი ბავშვის აღზრდაში. სუბელიანის ინტერესები გასაგებია, მაგრამ რა ინტერესი ჰქონდა თქვენი აზრით პროკურატურას, თუ კი მან ასე მსგავსი ჩარევა დაუშვა? ძალიან ბევრი საეჭვო ვითარება არის, ანუ იმ კადრებთან დაკავშირებითაც შემიძლია კომენტარი გავაკეთო, ვანო მერაბიშვილის გაყვანის კადრებთან დაკავშირებით, რომელსაც ინფორმაციასაც ფლობს მირზა სუბელიანი, ესეც კუპრავას აღმოჩენა არის, ფაქტია, რომ მირზა სუბელიანის ინტერესებს აბსოლუტურად იცავდა პროკურატურა და ითვალისწინებდა აბსოლუტურად ყველაფერს. მირზა სუბელიანის ჩარევის ან ზეწოლის, როგორც ახლა თქვენ საუბრობთ, შესაძლო ფაქტთან დაკავშირებით, ვინმე კონკრეტული ადამიანისგან გაიგეთ? როდესაც ჩემი შვილი მოასვენეს სახლში, ზვიად კუპრავაც სამძიმერზე იყო მოსული და მითხრა ესეთი რამ, თუ არ გეწყინება ზაზა, მე ჩემებურად გამოვიძიებ ამ საქმეს. რა თქმა უნდა, რატო უნდა მეწყინოს, ან რატო უნდა მეთქვა უარი. ხშირი კომუნიკაცია ჰქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით და ზვიად კუპრავა მითხრა, რომ ერთ-ერთი ბავშვი იყო ერთ-ერთი პროკურატურის მაღალჩინოსნის შვილი. სხდომას ესწრება სარალიძის ადვოკატით, სახალხო დამცველი გამოვიდა ცოტა ხნის წინ, ესწრებოდა ამ სხდომას და დაკითხვას სახალხო დამცველი. სხდომის დაწყებამდე თავად ზაზა სარალიძემ თქვა, რომ მას უკვე ყველაფერი აქვს გაცხადებული, რაც იცის საქმესთან დაკავშირებით, უბრალოდ ამ ინფორმაციას მიაწვდის კიდევ ერთხელ საჯაროდ კომისიას და თქვა, რომ მას აქვს იმედი, რომ ეს კომისია გამოიძიებს ამ საქმეს, წინააღმდეგ შემთხვევაში მასთან არ ითანამშრომლებდა. კვლელები არ დაიჭირა, ესე არაფერი არ გააკეთა. გააქვთ ისეთი ინფორმაცია, რაც აქამდე ჩვენ არ მოგვისმენია და შესაძლოა დღეს მიაწოდოთ? არ ვიცი, ფაქტიურად არაფერი. ყველაფერი გაჟღერებულია აბსოლუტურად. ამ კომისიაში შეიქმნა უნდა გაგასწრებთ, რომ მას კიდევ უნდა იგებოს. რა თქმა უნდა. არა, ძალიან კარგია, რომ მომეცა საშუალება, როგორც იქნა პირისპირ შეხვდები და ვეტყვი, აზრით დაცვა განაცხენებული მას. აი პოლიტიკურ ჭრილში გადაიტანა ჩემი შვილის საქმე, თავის სიტყვებით ამაზე ვარ განაცხენებული. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ კომისიის ფორმატში მიღწეული იქნება შედეგი. სხვანაირად ჩვენ არ ვითანამშრომლებდით და აქ არ ვიქნებოდით. ჩვენ ვითხოვთ ყველა იმ პირის პასუხისმგებლობას, ვინც არა მარტო მონაწილეობდა საქმეში, არამედ ვინც ხელი შეუწყო იმას, რომ დღეს მივიღეთ ასეთი გართულებული პროცედურები. შეგვიძლია დღეის მდგომარეობით ნამდვილად ჩავთვალოთ, რომ დავით სარალიძის ყველობაში მონაწილე ყველა პირი გამოძიების მიერ დადგენილი არ არის. თვალშისაცემია გარკვეული გარემოებები, რომ კონკრეტული პირების, კონკრეტული პიროვნებების მიმართ არ არის ჩატარებული ის აუცილებელი საგამოძიებო მოქმედებები, რაც უნდა ჩატარებულიყო და რაც ჩატარებულია სხვა პირების მიმართ. ჩვენ დავიბარებთ ყველა ადამიანს, მათ შორის ბუნებრივია დავიბარებთ შოთაძესაც და დავიბარებთ სხვა ადამიანებსაც, რომლებსაც პირდაპირ შემხებლობა ჰქონდათ ამ გამოძიებას და არც ერთი ადამიანი მათ უნდა იცოდნენ ძალიან კარგად, რომ არ იქნება იმუნური ამ პროცესის მიმართ. ნებისმიერი პირი შეიძლება იქნეს გამოკითხული კომისიის ფარგლებში, ეს ნიშნავს იმას, რომ თანამდებობას არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენი შეკითხები შეეხება როგორც საგამოძიებო მოქმედებებს, ასევე იმ საკითხებს, თუ რატომ გაჩნდა ამ შემთხვევაში დაზარალებული ოჯახის მხრიდან შეკითხვა კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. მას შემდეგ დღეს დასრულდება ზაზა სარალიძის და მისი ადვოკატის დაკითხვა. სხდომაზე შევლენ დადუნაშვილის ოჯახი და მისი ადვოკატი და ისინი უპასუხებენ შემდეგ უკვე ამ საგამოძიებო კომისიის კითხვებს და მიაწვდიან ინფორმაციას, რაც მათ აქვთ ამ თემასთან დაკავშირებით მოგროვებული. ვინ იქნებიან შემდეგ სხდომებზე დაკითხულები, ამას დღევანდელი დაკითხვის შემდეგ გადაწყვეტს კომისია.
მადლობა შორენა ხვიჩია საუბრობდა ღია ეთერში მან ინფორმაცია მოგვაწოდა თუ რა საკითხებზე მსჯელობენ ზაზა სარალიძე და პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია მიმდინარე შეხვედრაზე.